ცხოვრება ამორტიზებულ სახლში და შიში ნანგრევებში მოყოლის სახელვა ჩაურში სოფელ ზედა სამებაში შვიდ წევრიანი ოჯახი 10 წელზე მეტია გაუსაცლის პირობებშია. ხარაბაძეებმა მუნიციპალიტეტის მერიას მათი გასაჭირის შესახებ წერილობით არაერთხელ მიმართეს, თუმცა ადგილობრივთა პრობლემები დღემდე უცვლელია. მაშინია. Პატარა ემრეს დაძინების შიში მას შემდეგ აქვს, რაც ჭერიდან ბათქაში ჩამოვარდა და მის საწოლს დაეცა. არასრულწლოვანი საძინებელში სუსხიანი ამინდი კარგად იგრძნობა. აქ ყველაზე მეტად წვიმა აშინებთ. მე დაძინებ წვიმს ედამ. მე მაშინია იმიტომ. მიუხედავად იმისა, რომ რეპორტაჟის მომზადებისას გარეთ არ წვიმდა, სახლში არსებული ყველა ოთახის ჭერიდან წვიმის შედეგად დაგროვებული წყალი ჩამოდიოდა. ხარაბაძეები 12 წელია ასეთ პირობებში ცხოვრობენ. ხელვაჩაურის ყოფილმა მერმა მათი მდგომარეობა კარგად იცოდა, თუმცა ზაირა ხარაბაძე ამბობს, რომ ჯუმბერ ვარდმაინძემ მათი გასაჭირი გულთან არ მიიტანა. ახლა თქვენ ცხედავთ ამ სისველეს, სულ წყალი არის. ეს არის ჩვენი საძინებელი, აქ მიწევს ჩემი შვილი 5 წლის ბავშვი, რომელიც არ გძინავს, იმიტომ რომ წყლები ჩამოდის ჭერიდან, ქვები ცვივა და ასეთ მდგომარეობაში ვართ. ძალიან ბევრჯერ მივმართეთ და გვაქვს თვითონ მისი ხელმოწერი, რომ ჩვენ ვართ სტიქით ზონაში და დაგვეხმარება ყველანაირად, მაგრამ არანაირი დახმარება არ გვაქვს. ხარაბაძეების მიერ დაწერილი განცხადებები ხელვაჩაურის მერიაში ტომებადა. მათი გასაჭირით უწყებაში დღემდე არავინ დაინტერესებულა. არადა სახლი დეფორმირებულია. სიკვდილის და ნანგრევებში მოყოლის შიში ოჯახს ყოველდღიურად უმძაფრდება. გავარ დავწერთ განცხადებას, გვეუბნებია, ა დაგეხმარებით. გავარ დავწერთ კიდენ, დაგეხმარებით. ახლა ამ ბოლოს 4 თვის წინ იყვენ კიდენ, შეამოწმეთ მთლიანად სახლი. აუცილებლად რაღაცა გიწევანო. ახლა ვერ ვიტყვით, რომ ამბინა რამე მოგიწონა, მას ვერ გიტყვით, დახმარებას გაგიწევთ. გევიდეს 4 თვე. ახლა გითხეს, რომ მაისისო ბოლოსო დაგეხმარებთ აუცილებლად. კიდენ არაფერი არ ჩანჩი, ახლა მარტში, მეწოსტორი მარტში, მარტში აუცილებლად დაგეხმარებთ. ჯერ უყურება მარტს კიდენ. პირველი მერია რომ იყო, სულ მაშინ მქონდა ძალიან ბევრი გამცხადება და წელი არაფერი დახმარადი არ მიმეღია. გარდა ამორტიზებული სახლისა, ხარაბაძეები გაჭირვებასაც ეფრწვიან. სოფელ ზედა სამებაში, რომ ყველაზე მეტად ამოჯახს უჭერს, მეზობლებიც გვიდასტურებენ. ოჯახს ძალიან ძიმეთ მომარებაში უწევს ცხოვრება. ვარდება ბათქაშები. რამდენიმეჯერ ბავშვი კი განდეცა თავზე, ხარს ეყარა თავზე. დახმარებას ითხოვს ოჯახი და არაფერი დახმარება არ აქვს. სამუშოები არ აქვს. ერთი ეცხრომ ამ ხალხმა. ხარაბაძეების რთული მდგომარეობის შესახებ ინფორმირებული აღმოჩნდა ხელვაჩაურის ამჟამინდელი მერი, თუმცა ზაზა დიასამიძე გვარწმუნებს, რომ ოჯახის გასაჭირის შესახებ მხოლოდ რამდენიმე დღის წინ გაიგო და შესაბამის დახმარებას გაუწევს. ახლა ხარაბაძესთან მართლა არსებობს გეოლოგიური დასკვნა, რადგან უკვე ამზადებულია პროექტი, უკვე ხელი მოწერილია და ხელშეკრულება დადებულია ტენდერში გამარჯვებულ კომპანიასთან და უახლოეს დღეებში დაიწყება ფერცამანგის სამუშაოების წარმოება. რეალურად დაეხმარება თუ არა ხელვაჩაურის ახლა დარჩეული მერი, ხარაბაძეებს ამას დრო გვიჩვენებს. ფაქტია, რომ დიასამიძის წინამორბედმა ისინი ნანგრევებში მოყოლის საშიშროების პირისპირ დატოვა.